ბავშვებიდან ხატავდი. Რომ არ ვიცოდი ხატვა, იმიტომ რომ ყავი ძალიან პატარა, ვჯღატნიდი, ასე რომ ვთქვათ. Მიყვარდა ფეხსაც მის ხატვა ძალიან. Და ყოველთვის გაკვეთილი იყო თუ ბაღში არ ვხატავდი, მაგრამ სკოლის დროს ყოველთვის მიყვარდა ძველის უკან ხატვა. Ან მიყვარდა მეზარებოდა მეცადინეობა ყოველთვის და მერჩენდა მე ხატა და ყოველდღე დავუშვა ორიანი ან სამიანი, ვიდრე მე მეცადი. Ახლა გამომდინარე, სულ მქონდა ოცნება, რომ გავხდარიყავი დიზაინერი და გამოსულიყავი სადმე პირველი ნაბიჯი მქონდა სადმე და გადავწყვიტა გამოსულიყავი თბილისის ფეშენ ვიკის ნიუკამერებზე, იმიტომ რომ ყველაზე შესაფერისი ადგილი იყო, სადაც შემეძლო საკუთარი ნიჭის ან შესაძლებლობების წარმოჩენა და გადაწყვიტა მიმეტანა ჩემი ნახატები, ესკიზები და გავსულიყავი ამ კონკურსზე. ეგრევე დაიმსახურა მოწონება, მიუხედავად იმისა, რომ ხატ არ იყო დახატული პროფესიონალურად, ჩანდა საინტერესო და მენდნენ ამ საკითხში, რომ გამეტანო ჩემი კოლექცია. Ну, дадга ეგეთ და საბოლოო ჯამში მოიპოვა გამარჯობა ჩემი პირველი კოლექციით, რომელიც იყო ცოტა საშიში. ამოდროულად ალბათ საინტერესო არ იყო, სტანდარტული იყო, ცოტა უხეში ფორმები იყო, არ იყო ნაჭერი, იყო ნაკლებად ყველაზე მეტად გამოყენებული იყო ქაფი, პლასტმასი, პლასტიკატი და ესეთი რაღაცები და თემაც არ მქონია, იმიტომ რომ არის არ ფიქრობ ხოლმე თემებზე, ესე კონკრეტულად უბრალოდ რაც მომდის ტვინში იმას ვაკეთებ ხოლმე და გადმომაქ ფურცელზეც და ნამუშევარშიც. ამის შემდეგ ანუ გავიმარჯვე ამ კონკურსში, ავიღე პირველი ადგილი, დამფინანსეს, გავაკეთე მეორე კოლექცია ისო თბილისის ფეშენ ვიკზე. ამის მერე გადავწყვიტა გამოსულიყავი სხვა კონკურსზეც, რომელიც თბილისში ტარდებოდა. ეს იყო ბინექსის კონკურსი, რომელიც უფრო სერიოზული სახე ჰქონდა და უფრო მასშტაბური იყო. აქაც გავიტანე კოლექცია, რომელიც ერქვა ჩიტის ბუდე, bird nest ინგლისურად და აქაც დაიმსახურა მოწონება და ავიღა რაღაც პრიზი. ამის შემდეგ წამოვიდა რაღაც შემოთავაზებები, დავიწყე მუშაობა მატერიაში, მოდისახ მატერიაში და ამის შემდეგ უკვე ძალიან ბევრი კოლექცია გავაკეთე აქ და აქაც რაღაც მოწონებას ვიმსახურებ, ვისა არ მუშაობდი ალბათ აქ. კიდე იყო ამ კოლექცია ჩიტის ბუდე, ეს ბერნესტი გავაგზავნე, ვოგის ერთ-ერთი კონკურსი იყო ინტერნეტით, ანუ პრიზები ნაწილდებოდა ვოლტინგის მიხედვით, იქაც ავიღარი პრიზი, იკერები კოლექცია კოპენჰაგენისთვის. რომელიც უფრო კონცეპტუალურია, მაგრამ ძრო შეიცვალა და უკვე ყურადღება ნაკლებად ექცევა მსგავს რაღაცებს, რადგან ყველა ახალგაზრდა დიზაინერი მსგავს კოსტუმებს აკეთებს და დრო რაც გავიდა, გადავწყვიტა რომ უფრო კომერციული გავხდა და უფრო ჩაცმადი, რადგან თუ მინდა რომ წარმატებას მიაღწია, აუცილებლად ადრე თუ გვიან მოგიწევს მსგავსი რაღაცების კეთება. მაგრამ მაინც
ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე, ვცდილობ, რომ მაინც უკვე საინტერესო, ბოლომდე არ ვიყო კომერციული და ვაკეთო ის, რაც მინდა საბოლოო ჯამში. საქართველოში მოდის სფეროში არა კარგი მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ იყო ორი ფეშენ ვიკი, ეხა დარჩა ერთი, ნუ კი უფრო იხვეწება, მაგრამ მაინც ძალიან რთულია გააკეთო ისეთი ჩვენება, როგორც გინდა, იმიტომ რომ ყოველთვის ეჯახები რაღაც პრობლემას, რომელიც მხოლოდ საქართველოს შეიძლება იყოს და უშუალოდ არ იყიდება ისეთი ნაჭრები და უშუალოდ არ არის ისეთი პერსონალი, რომ შეძლო ის, რაც გინდა რეალურად განახორციელო. აქედან გამომდინარე გიწევს შეღავათების გაკეთება და არ გამოდის საბოლოოდ ისეთი პროდუქტი, როგორც შენ გინდა და ჩაიქრე. ეხლაც ისევ აკეთებ კოლექციას მატერიისთვის, მაგრამ სამომავლოდ, ნუ ალბათ ყველა დიზაინერს ოცნებაა, რომ წავიდეს საზღვრებს გარეთ, ან პარიზში, ან ნიუ-იორკში, იმიტომ რომ იქ რო არის, ან იქ ბევრად უფრო დიდი პუბლიკა, ყველა სხვას თავისი მაყურებელი, მომხმარებელი, კლიენტი და ნუ რეალურად საბოლოო წერტილი მაინც იქ არის, თუ გინდა რომ იყო მთელი ცხოვრება დიზაინერი და იყო წარმატებული. ასე რომ, ნუ ვაკეთებ ჩემ პორტფოლიოს, ვცდილობ რომ ვიყო ისეთი, რომ წარმატებას მივახწია მომავალში და ვინმეს დავაინტერესდა და რავი, იმედია გამოვა ყოველთვის ისე როგორც მინდა.
მაგ არის და ლაბორატორიუმ 13, ასე თქვათ, რომელიც არის რავი, ძალიან მაგარი ადგილი იმისთვის, რომ ყოველდღურად მოხვიდე, გაერთო ნებისმიერ, ასე ვთქვათ, კონდიციისთვის შესაბამისი ადგილი არის. ბარი, მეორე სართულს და წყნარი და ვერანდა უფრო რაღაც დაისვენო, იმუშაო. და ვთქვათ, კარგი განწყობა შეიქმნა იმისთვის, რომ კარგად იყო მთელი დღის განმავლობაში. რა შეეხება დღევანდელ ამბავს, არის ძალიან მაგარი იმ ხერ, რომ მოვიდა ბევრი ხალხი, რაც თავარია ყველას მოსწონს ეს ადგილი და ყველა არის კმაყოფილი იმითი, რომ არის კარგი სიტუაცია, არის კარგი, ვთქვათ, აურა, ესე ვიტყვი. და რავი, ასწორებს ყველანაირად რა იმ ხერ, რომ გაერთო, გაატრაგო და ბოლომდე აი დაისვენო სამსახურებისგან. კარგი გემოვნებიანი მუსიკით. კიდე ის არის პლუსი აქ, რომ არის მრავალფეროვნება, არის სამი სართული. პირველ სართულზე მუსიკა ისმის ძალიან, მაგრამ მეორე სართულზეც არის სხვადასხვა კრეატიული ნიჭერი ადამიანებისგან შექმნილი რაღაც სხვადასხვა ორნამენტები და მესამე სართულზე არის ვერანდა, სადაც ადამიანს თუნდაც უცხოელს, თუნდაც ქართველს შეუძლია დატკბეს. ძალიან მაგარი ხედით ძველი თბილისი ჩანს იქიდან, ქართლის ზედან. მოკლედ, ძალიან სილამაზეა ჩემი აზრით და ფიქრობ, რომ კარგი და გემოვნებიანი მომხმარებლისთვის არის ეს ადგილი. და რაც თავარია, კარგი მუსიკალური გემოვნება ვისაც გააჩნია და არა მარტო მუსიკალური, ჩემი აზრით. ძალიან ლამაზია და ვურჩევ კარგ ხალხს, რომ მოვიდნენ და ნახონ.